კი გოგო, რომელიც ძალიან ბევრი წელია ჩვენ მას ვიცნობთ, ძალიან დიდი გულშემატკივრები ვართ მისი, ის ძალიან კარგად მღერის და მოკლედ ძალიან კარგი ადამიანია, ნინო ძოწენიძე მინდა სტუდიაში დავპატიჟო, მისი სტატუსი ცხადია რომ არის მომღერალი, თუმცა მე ჯერ მას ვაფასებ როგორც ადამიანს და შემდეგ სხვა მისი უნარები. გამარჯობა. სალამი. გამარჯობა. ჩემო ლამაზო, ძალიან საყვარელო. აი. ნახე რა ლამაზია. მიხარია თქვენთან სტუმრო პირველად ვარ და იმდენად მომწონხართ და მიყვარხართ ახლა აქ რომ მომედი, ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა ჩვენც ასე. ესე იგი, შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ ყველაფერზე, რაზეც შენ გნებავს, ჩვენი გადაცემა არის სპონტანური, ვისაუბროთ ყველა იმ თემაზე, რაც შენთვის მნიშვნელოვანია. თუმცა ალბათ სიმღერა არის შენთვის რაღაც ცხოვრების წესი, რითიც ჩვენ გაგიცანით მსმენელებმა, როდის გადაწყვიტე, რომ როდის მიხვდი, რომ სიმღერა არის შენთვის ის, ვის გარეშეც უბრალოდ წარმოუდგენელი არსებობა. ფაქტიურად სიმღერა მთელი ცხოვრება მოყვება, ლაიტმოტივად მოყვება ჩემს 8 წლიდან მღერი. ქუთაისში მოღვაწეობდი, ჯგუფებში მღეროდი ძირითადად და როცა დავაჯახდი, ესე ვთქვათ, გავთხოვდი, მაშინ დაიწყე სოლო კარიერა. აა, მხოლოდ მას შემდეგ რაც დავაჯახდი. კი, სოლო კარიერა, თორე ესე ჯგუფებში მღეროდი. ხო. და არ ვიცი, სულ მღერი, არც კი მახსენდება ჩემი ცხოვრების არც ერთი დეტალი სიმღერის გარეშე და არ ვიცი. ხო, ხმარმა განაპირობა შენი სოლო კარიერა, მართლა მაინტერესებს, იმანდი ბიძგა. კი, იმიტომ რომ მადლობა. მე გავჩვიდი აქ. შემოგეჭერით ძალიან დიდი მოდიში, მაგრამ ნუ. როგორ მიხარო და? დიახ, მეგობრებო, მეც აქ მოვიდა, შეგვიძლია გავაგზავნოთ. ხო, ანუ გიგას ოცნება იყო, რომ მე აი სოლო კარიერა მქონოდა. ვაუ, იცი რა მაგას. მოიცა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, ნუ როგორც ხდება, გუშინაც ყავდა ჩვენ არჩეულებრივი წყვილი, რომელიც 65 წელი ერთად იცხოვრეს და ეს ქმარის ვეუბნებოდა, რომ ოღონ ჩვენ განვითარდი, ოღონ ჩვენ საქმე აკეთე, მე გაგიკეთებ ყველაფერს, თქვენ სანაც ეს დამოკიდებულება. ხო, იცი რა, ესე ვთქვა, ჩემი თბილისში წამოსვლაც გიგას დამსახურება, გიგამ წამომეყანა, ესე ვთქვა, თბილისში, იმიტომ რომ მე ქუთაისში მოღვაწეობდი, ღეროდი, საკმაოდ წარმატებული ანსამბლი ყავდა, ქონდა ტეტრაქორდი, ეს ანსამბლი იყო და აი იცი რა, ის სცენაზე გოგონების გარეშე გამოსვლა ჩემთვის იყო წარმო 10 წელი მღეროდი იქ ჯგუფში, მე 10-აც 6 წელი ჯგუფში მღეროდი და აი სულ ჯგუფი იყო. და აი რაღაც რო გავთხოვდი, აი გიგა, ის ნუ შენ მაინც სოლოდ ხედავ და სოლოდ ხედავ და ნუ მოდი იქნებ დავიწყო სოლო კარიერა და ეს აი ზუსტად ეს იყო შინამანაკენა, იყო პირველი ჩემი სიმღერა, ხო, რომელიც აი შინამანაკენაზე ჩვენ ვისაუბრეთ. ეს იყო ძალიან სპონტანურად დაუგეგმავად ჩაწერილი სიმღერა, რომელმაც ძალიან გაისწრო. კი, მანამდე მქონდა ერთი სიმღერა, საკმაოდ ისეთი კარგი ვოკალური შესაძლებლობებით, ეს ავე 4 ოქტავა და ერთი ინტერვიუც კი არ მქონია, იმიტომ რომ აი ცოტა ისეთი იყო პოპ-როკი, ანუ მასაზე ვერ გავიდა, ესე ვთქვათ, და ეს შინამანეკერა მართლა რაღაცა ხუმრობის დონეზე გაკეთებული სიმღერა, რაღაც განწყობა შეიქმნა, უცებ სტუდიაში შევედი, ჩავწერე, გავერთე და აი სამ დღეში, მაშინ ვცხოვრობ პლატოზე და სამ დღეში ეს სიმღერა ხდება. ესეთი ხიტი, რომ აი მე ცოტა შოკში ვარ, იმიტომ რომ აი მართლა არ მეგონა თუ ესე ეს სიმღერა. მე მგონი დღემდე ხიტია, დღემდე ხიტია. და მაგის მერე მე ხიტი ესეა, ესე როგორც ესეთი ხიტი არ მქონია და გავიდა 18 წელი. ანუ ერთ დღეში გახდი ძალიან ცნობილი ყველასთვის, გამოხვედი ქუჩაში და შინემანიკენა. კი, შინემანიკენა. და კი, სახელი და გვარი არის ცოტნე, ზოგი გაჩგერა. აი სიმალევე ჩბერა. აი ხაც ყოველთვის შორის აი ეს პატარა თაობა მაი ყოლა მიცის და ისე მიხარია. აი მაქსიმღერაზე გავის ცოტა გიუხერხულია, გავიზარდო რომ მეტყვიარ, მაგრამ ნუ მაინც რაღაცა ძალიან სასიამოვნოა. აი 65 წელი რო შეგისრულდებათ, მე გავაკეთებ ინტერვიუს და ჩემი გადაცემი ძალიან ხშირი. ნინოს რო შეუსრულდება 65. ჩი რა შემოგევლენ. ეს ვაინტერესებს, ეს რამდენი სიკნება აბდროს. ნინო არის ჩემი გადაცემის ძალიან ხშირი სტუმარი და მე ხლო პასიურო ვიკიდან გავდივარ, ყველა კითხვა დასმული მაგ. ყველაფერი იმის შესახებ. ჩვენ რო მოვდიოდით ჯაჯ მიდიოდა უკვე თუ რისი თქვა გინდა არა თქვა თქვენ მიდიოდით არა ცათო ჩესადა ვარ ხაეთო ნინო რა მაინტერესებს იცი აი შერჩევა ხო არის ძალიან რთულია რომ ესე შინამანიკენა უცფათ ამხელა წარმატება მოგიტანა და მე უნდა იმღერო კიდე რაღაცა რომ გადაფარო იცი რა არის მე ნახე რა მოხდა ეს შინამანიკენას მე იყო აი ზარები ქუთაისიდან ძალიან კომპეტენტური ადამიანებისგან რა რომ აი ნინო მოდი იცი რა რატო იმღერა იყო ეგეთი რაღაცა ბულინგიც იყო ამ სიმღერაზე გახსოვთ ალბათ აი რა ენაზე მღერის ეს გოგონა და საკმაოდ დიდი ბულინგი იყო და მე უკვე გავიყინეთ
ითქოს რა ვეღარ გავიგე რა გამეკეთები და რაკოს იმათ არ არ აი რაღაცა ხონუ შენ ასეთი აი რაღაცა ესეთი მომღერალი ეს ცოტა აი ამდენ დარეხავს ეს ურთულესი სიმღერა იყო ამ დროს ურთულესად შესასრულებელი ეს მელიზმები და რაღაცები მაგრამ მაინც დავკომპლექსდით ამ პატარა გოგონა დაგხრგუნა ამ სიმღერა მე რა აი ამ წამოსულმა როგორ იმოქმედა ხო იმოქმედა შენ როგორ არის იმოქმედა ამ ის ცუდად არა მაინც აი რაღაცა ვფიქრობდი რომ კიდე გავაკეთო დავამტკიცო და რაღაცა მე ფლად ერთი ერთი GDS-ში პროექტი იყო იქ მომეცა საშუალება. ხო, ანუ ეს ძალიან კარგი იყავი მერთხელ მომიწე ჟიურიში. აი მარჯვა. კი, ანუ მე ყველა ტურს უყურებდი და მართლა ძალიან კარგი იყავი. და თურმე როგორ მღერის ეს გოგონა, ანუ რაღაცა იყო ეს. ამ დროს აბსოლუტურად არ არის შინამანეკარი ესეთ სიმღერა, რომ ვერ გაიგო ვოკალური მონაცემა. არა, ნახე მანდარი. ხო, ვოკალური მონაცემა გაიგებს ძალიან. სიახლის შიში ხო აქ ყველას მიმღებლობა ხო არა გვაქვს ჩვენ როცა ახალი რაღაცა ხდება. ხო, უენო რაინაზე მღერის და მახსოვს აი კახუჩელა მიცავდა მხოლოდო. ხო მართლა. თან ესე არ ვიცნობდი და ისე მეყვარს დღემდე, ამიტომ რომ აი რაღაც ლინგვისტების შეკრება იყო და აი მახსოვს რა რაინაზე მღერის ახლა ეს გოგონა და რაღაცებს ამბობდნენ ეს გოგონა იცით როგორი მომღერალიაო, რაღაც ძალიან ისე მახსოვს დღემდე და და მაგარი მომღერალი ხარ ნამდვილად. ხო და რაღაცა ხო იყო ბულინგი, მაგრამ აი მე ახლა ვფიქრობ რომ თან აფრობიტები ახლა მაშინ ახლა აფრობიტი ძალიან ტრენდულია, მოდაშია და ახლა მაშინ ესე არ იყო და რაღაცა ეთყობა უცხო იყო რა თან. ერთი ძალიან ახალი იყო მე ჩვენი ყურისთვის ძალიან უცხო იყო და შენგანაც ალბათ მოულოდნელი იყო იმ ადამიანებისთვის, ვინც გაკრიტიკებდა, იმიტომ რომ შეიძლება მათთვის ხარისხი არ იყო დამაკმაყო. რეაბილიტაცია მოგიწია შინამანაკენას შემდეგ, ხო, როგორც ფსიქოლოგიური. კი, საკმაოდ დიდი ხანი ვიყავ ეს რაღაც, იმიტომ რომ არ ვიცოდი რა გამეკეთებინა და ეხლა ვფიქრობ, რომ იმდენად აი ამ სიმღერის მერე აი არც ერთ სიმღერაზე არ მოხდა ის რაღაც ვაუ. ეთყობა მეც ექსპერიმენტების მერე უკვე შემეშინდა, იმიტომ რომ მაინც დავითრგუნი ალბათ რაღაც დონეზე, იმიტომ რომ მაინც ვარ დამოკიდებული, ეხლა ესე ვერ ვიტყვი, რომ მე ხო, რო აი რაღაცეები არ მაინტერესებს, გავატარე, იმუნიტეტი მაქვს, არ არსებობს ემოციურები ვარ, თუმცა მეტეს ახლა მომხელოვანი ადამიანი, საერთოდ ემოციი რა ერთ სკიპზე მაქვს და ეხლა რაღაცა დაწერეს ამაზინად ჩემს გვერდზე და ეგრევე გადავედი და ინსტინქტურად რეკავ ამ ქალბატონ. თან არ ვიცნობ ვინ არის, ამათ მეულოცვილი აქ რაღაცები უყوار ვარ ძალიან და რაღაცა ისეთ ცუდი დამიწერა და მივხვდი როგორ აღარა მაქვს ნერვები ამ ყველაფრის, რომ გადავედი და ვურეკავდი, რომ აი რაღაცა პასუხი მომეთხოვა თუ რაღაცა. მე მგონი იგნორი ყველაზე კარგი საშუალება არის. აი რაღაც დროს, რაღაც დროს, ანუ რაღაც დროს უკვე აღა იღლები. იღლები შენს გინდა რომ პასუხი გასცე. კი არ უნდა უპასუხო შენი მოვალეობა რომ გაატარო, არა მაგრამ რაღაც დროს იღლები ვიღაც ტიპი რომელიც არაფერს არაკეთებს რეალურად. ზის და რაღაც შეურაცხყოფას გაყენებს, რაღაც ჰეითი მოაქვს შენს შენკენ და იღლები ჰეითი ზიზღი. ო კაცო, მე მაინც გონია შეიძლება თეორიაში ხუთოსნები ვართ. მე მგონია რომ ჯაჯოს არ უფრო მაღლა დადგე ვიდრე ის ადამიანი. ხო, ჯაჯოს ძალიან ზღავს. ნანიკო, ამაში ძგეთ როგორ მაღლა დადგე, მაგრამ რაღაც დროს ნუ აღარ გაქვს ძალა რა, ითიშები და გადადიხარ და გინდა რომ სუსგე უნდა შენც უთხრა. ჩვენ ადამიანები ვართ ყველა აბსოლუტურად. ხადია რომ ჩვენც ნერვები გოშლება, ჩვენც ტირით, ჩვენც წყის. მაგრამ მაინც მეტი მოთმინება გმართებს ჩვენ ესე. ნახე, აი ხო არის ავტოტრენინგი. ავტოტრენინგი ყაჩაღრესავია. ნახე. ახლა გეტყვით ერთ რაღაცას. იმდენად შთავაგონე ჩემი თავი, რომ ის ადამიანი, ვინც ილანძღება აგრესიას უშვებს და თავისუფლდება, ვამბობ დაე. მართალია ჯაჯო, იმიტომ რომ ოღონდ მარტ შთავაგონე, არ ვიცი ახლა ის მართლა აგრესიას უშვებს. გაუშვი რა. არა, გარდა იმისა, ის აპრიორი ცოდოა ისე, ესეთ აგრესიას რომ უშვებს, ის იმდენად ცუდად არის, რომ ეს ყველაფერი შენს უნდა გადმოიტანოს. მაგრამ მას ჭირდება შენგან ენერგია, რახან წეს ცუდ, შენ თუ შევხვალ პოლემიკაში, ნიშნავს, რომ შენ მას კვებავ ენერგია. კი, კი, კი. ამიტომ იგნორი ჩემი აზრით არის, რომ გამორთო ნატურა ელექტრო წყარო, ნატურა ხო. იგნორის გარდა არის სასწაული. ოღონდ მარტ, ვიმე და ესე ნუმელა პარადა. ზუნგო, აჭაჭო, გოლგოი, ადამიანი ანი რო გლანძღავს ხო მართლა გეუბნებით ხო მაგრამ მე ნინოს ის მესმის და ენერგია სასწაული კარგი ივსები კი არა იმიტომ რომ ტკივილი ნახე ნახე დააბრეხებს სიბრალე არა არა არის პირველი სიმართლე რა ბავშვი რო იბადება ტირის ტკივა აქედან გამომდინარე ტკივილს მოაქ დიდი ბედნიერება და სიხარული. რა ტკივილი არის გასვლას გაძლიერებს. ხო, ნუ ეს ლოგიკურია, მაგრამ მაინც რთულია. რა ხელა ფილოსოფიური ესე იგი რაღაცა პასაჟი. ხო ხედავ რომ მაინც იცით დავგმოთ ეს ბულინგი და არ წეროთ ეს რაღაცა ცუდად და კაპირიქით კარგები წეროთ და არ როგორ არ დაგაბულიო ხა ნახე როგორ ლამაზი ხა. როგორ დაგაბულიო ნახე. ისე ხმართან მივედით, შენ ხმართან რომ მათ სოლო კარიერისკენ გიბიძგა ამ
რამდენი წელია ერთად ხართ? 20 კი. 20 წელია ერთად ხართ, ორივე მუსიკოსია და მე მგონი თქვენი ურთიერთობა არ უნდა იყოს თათ მარტივი, იმიტომ რომ ორივე საოცარი ყური გაქვთ. ორივე მუდმივად აქტუალურები ხართ თქვენს პროფესიაში და დარწმუნებული ვარ, ეკინებით ერთმანეთს. ბრძოლები, კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხა გიგაც ისეთი საკმაოდ ჯიუტია, მეც ჯიუტი ვარ და ნუ ხშირად ჩხუბობთ. ხა, გამასწრო. ჩხუბი და ჩვეულებრივ ხდება, იმიტომ რომ როცა შევდივარ და წერ და გიგა წერს, მე აი გარ ვარ ცოლი. იქ ვარ აი მომღერალი, რომლისგანაც აი პატარა რაღაცაც კი არ უნდა გაეპაროს, აი ცოტა დეტონაციაც კი უკვე ილანძღება, ისე გლანძღავს და ისეთ რაღაცებს გეუბნება, რომ ცხვენია, რომ აი შენ ეს არ გეპატიება. ხდება სხვას რო წერს, რაღაცა ისეთ ფილად რაღაცა ეკეკუცება ხოლმე და აი ჩემთან ცოტა ისეთია და მე ამ ბოლო დროს გამოვარდი სხვათა შორის, ვერ გაუცელი. ადრე ხო ვიტანდი ეს პატარა რო ვიყავი, მაინც ეთყობა რაღაც, ეხა უკვე რო დაიწყო და თან განწყობა მჭირდება სიმღერა ბედნიერია, როგორ გინდა ეხა შექმნათ, ადი მეოთხე ხარ, შენთან აღარ ჩაუწერ ცხოვრებაში. რა მაინტერესებს? ან ვასაკი კაი რამეა. კი, მიხვდი რომ აღარ შემიძლია და თავისუფლად გამოვიდე. ისე ბევრი სიმღერა დავწერია შენთვის. კი, მაგრამ ვიცი რა არის, ამ ბოლო დროს უკვე რო აღარ ვუჯერებ რაღაცეებს, ამ გამეშვა. რაც გინდა ისქენი. ეს რა მოიტანა ბოდიში, მართლა ასაკმა და გამოცდილება? ხო, იმიტომ რომ კარგად იცნობთ უკვე. კარგად, ხო, იცის რომ მაინც ისეთ ჯიუტი ვარ, რომ მაინც მეც ქებს ვერ. რა ბედნიერი ვიყავი მარტო რო ვიჯექტებოდი. მე მოგართვით ახლა სამი როგორი ქალი გიზის გარშემო. თამამად რო იცავ ხოლმე. არა, დღესაც ახლა რო წამოვედი. ფანტასტიურად გამოდი. არა, რი თამამი? თამამი კი რო არა, არა, ეგეთ რაღაცებზე არა აქვს. თამამია. კი. ჩაცმა თამამია, მაგრამ გიგას არა აქვს რეაქცია. არა. არა, ეხა 20 წელი ეხა ეგეც გასთან ვერ ვიცხოვრებდი. ეტყობა შეაჩვი. თან როცა ადამიანი ესე გამოიყურება ესე ფანტასტიკურად, მერე კი. ხო, გამოყურების გარეშე ისეთი ადამიანია, ანუ ფუნდამენტი აქვს და იგრძნობა მისი როგორც ჩერტკოები იყო და attitude. Attitude. და პრინციპული ხარ, ესე მგონია და გაქვს შენი რაღაცა კონკრეტული, არ ვიცი, ჩარჩოები, რაშიც გინდა რომ რაღაცები იყოს მოქცეული. კი, მაგრამ აი გიგა არის აი როგორი იცი, აი ყველაფერს გიგა, გიგა როგორი იყო, გიგასთან პირველი ზარი ახლა რო გავალაკე და როგორი იყო GDS-ის რო ვიმღერებდი სიმღერის ბოლოს გიგა, ანუ გიგა მაინც გამხადა დამოკიდებული ახლა 20 წელი ერთად, 9 წლიდან ერთად მოვდივართ, ანუ ბავშვობიდან ერთად გამხადა, ხო? მეგობრები ვიყავ, აი ქედან მოვდივართ, არ მგონია რომ მთელი ცხოვრება გვერდით ვყავს. დამოკიდებული გავუხთია. კი, კი, იცოდი? ერთი ეს ვერ გახ და მე რავი დამოკიდებული სამი ცოლი ხავდა და ვაშლის გამო გაშორდა ბოლოს. როგორ მოგწოს ეგ ისტორია? თან გიგა აკეთებს ისეთ საჭმელს ჯერ. პურო მე პუროვარ და მე ჭამავ, გიშდები ისე მიყვარს, ნუ 20 წელი ალბათ ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ამ დედა. ანუ კუჩზე გადის სიყვარული? ჩემ შემთხვევაში ესე გამოვიდა, იმიტომ რომ მართლა საოცარი ხელი აქვს. ეს ის ფორმაში ხარ და როგორ ახერხებ? რაღაცა ცოტა ხნით დიეტობ, მე ისე არა, აი ეს ფლად უჭმელობა არ შემეძლია, იმიტომ რომ მოვკვდები და ნუ ცოტა ხნით რომ ჭირდება და мотиваცია მაქვს, რომ სადღაც რაღაცა ესე უნდა ჩავიცო, მაშინ შემეძლია რომ ცოტა ვიდიეტო. დღევანდელი სიმღერა. სიმღერის პრემიერა. ხო, დღევანდელი სიმღერა გაკეთდა გიგა სტუდიაში, ოღონდ არ არის გიგა სიმღერა, არის კობა მესხია სიმღერა, არაჩვეულებრივი მეგრელი ბიჭი ყავ სტუდიაში, უნიჭიერესი, ესეთი კარგი მელოდისტი და ეს ორი წელი აკეთებდა ეს სიმღერა და ბოლოს დაადგა საშველი და შეგცხვეს თქო რომ აი რაღაცა მაინც ბოსის ცოლი ვარ თქო და სტუდიაში ჩვენ ოჯახს ელოდებოდა. არა, არა, არ ჩარეულა ბოსი ხედა. რო ჩარეულიყო ახლა დღეს აქ არის. ჩაიბარა ბოსმა? კი, ჩაიბარა, იმიტომ რომ მაინც ჩაბარებული ყოფილა სიმღერა. არ თავის არ იქნებოდა. კი, ასე არ იქნებოდა. აი გვიმღერე. ვერ გაგიშვებთ ახლა სიმღერის პრემიერა. აუცილებლად და მინდა რომ ერთად მე მგონი რაღაც ისეთია ზაფხულის სიმღერა, ესეთი განწყობის არის და რაღაც შევქნათ კარგი განწყობა, რაც ყველაზე მთავარია ალბათ ადამიანებისთვის. შენ დაიწყე და მე ახლა ვდგები. ნინო ძოწენიძე სიმღერის პრემიერი. დიახ, დიახ, ჩვენს ოჯახში. Fif fif. აი. ნუ და კარგავ დროს, ყველაფერი დაიფიცხე, წამოდი. ისე გამოვხევი შორს. ცი დრამოხდება წამოდი ისე ვგავას რო დროს ხელები მოიტანე ახლო შენი ხელები პარალა პაპა პარალა პაპა პარალა პაპა პარალა we